ბევრი მეკითხებით როგორ უნდა გაკეთდეს PlayStation-ის აკაუნტი. ხო და ამ ვიდეოში გასწავლით. მე ზოგადად აკაუნტების გაკეთება მიადვილდება კომპიუტერიდან და თან გაჩვენებთ. შევდივართ store.playstation.com-ზე. ეს არის Playstation Store-ის ოფიციალური ვებსაიტი და ზევით მარჯვენა კუთხეში ვაძლევთ sign in-ს და მე ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე ამერიკულ აკაუნტს, რადგან უფრო მარტივი არის შემდგომ საქართველოს ბანკის ბარათის ებმევა. ენას ვტოვებთ ინგლისურს, აქ უთითებთ ჩვენს დაბადების თარიღს და სასურველია დავიმახსოვროთ ეს დაბადების თარიღი, რომ შემდგომ თუ პაროლი დაგვავიწყდება, მისი აღდგენისას გამოგვადგება. მიყვებით ინსტრუქციას, შემდგომ აქ ვჭერთ ჩვენს email-ს, სასურველი პაროლი. ქვევით უბრალოდ გავიმეორებთ პაროლს, ვაძლევთ next. აქ როგორც გითხარით, ჩავწერთ Las Vegas, შტატს მივუთითებთ Nevada და postal კოდი იქნება 89101. ეს postal კოდი შეგიძლიათ დაიმახსოვროთ და შემდგომ თქვენ აკაუნტს რომ გააკეთებთ, იქ ჩაწეროთ. აქ უკვე უნდა მივუთითოთ ის online ID, რაც გამოჩნდება ჩვენს მეგობრებთან და ქვევით სახელი და გვარი. და სულ ეს არის აკაუნტი უკვე შექმნილი არის და ერთადერთი ნაბიჯი რაც დარჩა არის ის, რომ მიღებულ მეილს verify გავუკეთოთ ანუ დავეთანხმოთ და უკვე აქტიური არის, შეგვიძლია ეს აკაუნტი უკვე შევიყვანოთ ჩვენს PlayStation-ში და ვითამაშოთ. ამ ეტაპზე სულ ეს იყო, კიდევ რაზე გადავიღო მსგავსი ვიდეო დამიწერეთ კომენტარებში.